მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. Სანამ გაშლას დავიწყებდეთ, სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები, პირდაპირი ჩართვები და ასე შემდეგ. Და სხვადასხვა აქტივობები. Რა შეიძლება ჩვენს დღევანდელ ტაროს გაშლას? Ჩვენ დღეს გავშლით ტაროს ასეთ თემაზე. Რამდენად სანდო პიროვნებაა? ენდოთ თუ არ ენდოთ? Რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? Ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. Შეგახსენებთ გოგოებო, რომ ტარო მუშაობს არჩევითობის პრინციპით. Რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. Პირველი ვარიანტი. Რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? Ენდოთ თუ არ ენდოთ? Რამდენად სანდო პიროვნებაა? Საინტერესო თემაა ნამდვილად. Პირველი ვარიანტი. Პირველი შეკითხვა. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. Ანუ თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Რაც არიცით, ანუ დაფარული ფიქრები, რასაც თქვენ ვერ ხვდებით, გესმით, რას ფიქრობს ის თქვენს მიმართ. Მესამე. Რამდენად სანდო პიროვნებაა? ენდოთ თუ არ ენდოთ? ეს არის ძირითადი ჩვენი ვიდეოს თემა, სათაურიც ესეთი აქვს. მეოთხე. Როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა? Და მეექვსე. ტაროს რჩევა. Რას გირჩევთ ტარო? ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Პირველი შეკითხვა. Თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, ანუ თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ამ ურთიერთობაში თავს გრძნობთ მშვენივრად, საზეიმოდ, მეგობრებს უზიარებთ თქვენ შთაბეჭდილებას, თქვენ სიხარულს. გესმით, იმდენად აღფრთოვანებული ხართ თქვენი ახლანდელი ურთიერთობით, ჩაფიქრებულ მამაკაცთან. მეორე. Მისი ფიქრები, ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ, რაც არიცით, ანუ მისი დაფარული ფიქრები, რაც არიცით. ჩაფიქრებული, თქვენს მიერ ჩაფიქრებული მამაკაცი ძალიან დარწმუნებულია თავის ძალებში და შეიძლება ითქვას ის გამარჯვებულია, გამარჯვებულია, რომ თქვენ მისით ხართ მოხიბლული. მოდით აბა რა იფარება ამ პიროვნებაში. აბა ვნახოთ. Რა იმალება ამ პიროვნებაში, თუ არის ასეთი თვისება? აბა ვნახოთ. რას მალავს? Ან იქნება არც არაფერს არ მალავს, ხო? ხო ესეა. ნახოთ აბა. დაფარული ინფორმაცია ამოვიდა, მაგრამ ჩემი აზრით არ უნდა იყოს ცუდი ადამიანი. ხო. იცით რა არის, ეხლა ნახეთ, ეხლა გეტყვით მე თქვენ. ეს პიროვნება მთლიანად არ იხსნება, მაგრამ თვითონ როგორც პიროვნება არის კარგი. მაგრამ მისი წარსულია თუ რაღაცა მალავს, რაღაცას თავის წარსულს, რაღაცა ინფორმაციას ძალიან როიტყვიან მონდომებით, რასაც ის არამჟღავნებს. მაგრამ დადგება დრო ძალიან მალე, რომ ეს მისი ინფორმაცია თქვენს ყურამდე მოვა. Და ეს ძალიან, იცით როგორი რაღაცაა, რომ თქვენ ეს უნდა იცოდეთ. გესმით? თქვენ ეს უნდა იცოდეთ, ეს ინფორმაცია, ეს თქვენთვის დაფარული ინფორმაცია.
ოზუთოზის სამართლიანობა ამას მოითხოვს, თქვენ იცოდეთ ეს ინფორმაცია. მეორე. Შემდეგ მესამე. მესამე შეკითხვა არის, რამდენად სანდო პიროვნება, ენდოთ თუ არ ენდოთ. Რამდენად სანდო პიროვნება, ჩემო კარგო. Აი ამ კარტით უკვე ნელ-ნელა რაღაცები ირკვევა უკვე. Ეს ადამიანი არის საკმაოდ დაკეტილი, ჩაკეტილი პიროვნება, რომელიც არამჟღავნებს თავის გულის ნადებს და შეიძლება ითქვას ძალიან აი რო იტყვენ თავხედობს კიდევაც, თავხედობს, იცით, რა მხრივ რა აზრით ვამბობ, იცით, ამას იცით, რომ თქვენ უნდა იცოდეთ ის, რასაც ეს მალავს, ეს პიროვნება. Და ძალიან გულმოდგინედ მალავს აი ამ რაღაცას, ამ ინფორმაციას და იცით, აღწევს კიდევაც წარმატებას და თავის ჩანაფიქრებს, რაღაცა გეგმებს, თავის მიზნებს აღწევს კიდევაც მშვენივრად. Აი ასეთი ხასიათით და ასეთი მიდგომებით. მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა და ნახოთ. Იცით რა არის, აი თქვენი ურთიერთობა აი ამ არკანის მიხედვით ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას ძალიან საზეიმოდ ჩანს, ძალიან კარგად, ძალიან პოზიტიურად სხვების დასანახად, სხვების თვალში. მოდით ვნახოთ აბა რა არის სინამდვილეში, რას ნიშნავს ეს. Აი რას ნიშნავს ეს, ჩემო კარგო, ეს არის მოჩვენებითი თქვენი ძალიან ისეთი მოჩვენებითი ურთიერთობა, რის მიღმაც რის სიღრმეებშიც როიდან წყალქვეშა დინებებია, ძალიან ისეთი და არაჯანსაღი აზრები, რასაც აუცილებლად მოეფინება ნათელი. Შემდეგ ეს მე რამდენი იყო, მეოთხე, ხო? მეოთხე და მეხუთე ახლა. Რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა? ვნახოთ აბა რამდენად არსებობს. აი იცით რა, ამ ურთიერთობაში არის დიდი პერსპექტივა დაოჯახების. Დიდი პერსპექტივა. მაგრამ კიდევ გეუნებით, ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო, გათვალეთ ყველაფერი. გესმით? Არის ნამდვილად დაოჯახების პერსპექტივა. Ეს ინფორმაცია გეცოდინებათ თქვენ და უფრო მეტად ფრთხილად იქნებით. Და მეექვსე, რას გირჩევთ ტარო აბა ამ ურთიერთობაში? Რას გირჩევთ ტარო? Ტარო გირჩევთ, ჩემო კარგო, რომ არო გირჩევთ, ეხლავე გეტყვით სულ ყოფილად უფრო მეტ ინფორმაციას. Ტარო გირჩევთ, ჩემო კარგო, რომ დაასრულოთ ეს ურთიერთობა, რაც შეიძლება მალე და მალე გაარკვიეთ რაღაც რაღაცეები. გესმით? Მალე გაარკვიეთ რაღაც რაღაცეები, რომ მერე გვიანი არ იყოს უბრალოდ. გესმით? Რომ მერე არ იყოს გვიანი. იმიტომ რომ აქ ჩანს რაღაცა ისეთი დაფარული რაღაც ინფორმაციები, საჩვენებლად თითქოს ლამაზი, აგზემია, იქ რაღაცა აი აქაც კიდევ რაღაც ისეთი მოჩვენებითი ზეიმი, აქაც კიდე დაოჯახება ჩანს, მაგრამ აი აქ, აი ესეც და ესეც. აი ნახეთ, აი ესეც არ მომწონს, აი ეს ინფორმაციები არ მომწონს, ჩემო კარგო, და იყავით ფრთხილად. Შეიძლება თქვენ გიღირდეთ ახლა ასეთი ურთიერთობა, რომ დაოჯახდეთ, მიაღწიოთ რაღაცას იმას ამას, მაგრამ ფაქტის წინაშე არ დადგეთ მერე მოგვიანებით, გესმით? Და ამიტომ ეს ყველაფერი ინფორმაცია გაითვალისწინეთ სათქვენოდ. ეს იყო პირველი ვარიანტი. Და ჩვენ ვსაუბრობთ ჩაფიქრებული მამაკაცის ფარულ აზრებზე, რაც თქვენ არ იცით. ვარიანტი მეორე. Და ვსაუბრობთ თემაზე. Რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? ენდოთ თუ არ ენდოთ? Რა ფარულ ფიქრებს
Raparul picrebi aus mama gat, srat tuken arit. Pirveli, șegitua tuken, jehmadeli urtirtoba, meore. Misi picrebi tuken smimat, rat aritit, mesame. Ramdenat sandu birovneba, meotre, rogorgan vitar debat tuken urtirtoba, mehute. Ramdenat arsevobs am urtirtoba și daugeahebis perspectiva. Da mecuse, razgivčevt taro. Da nahot. Esari meori varianti gogoebo. Irveli. Tkven ihlandili urtirtoba. Tkven am urtirtobaši. Tkven am urtirtobaši. Ihlan nahit rahteba. Aka aricit echa tkven logo moikcit. Ipikrot, aripikrot, tang zizkeni urebit. Arvici gangzaureba gindat, sadme magramicit raris, tan argindat akaurubis datoveba. Tkven khart absoluturat tavisupali adamiani, roiton damouqidebeli adamini, icit tkveni mizani, tkveni gegmebi, roiton shemdgari pirovneba khart, icit rasats aketebt. Icit rogori ragatsa rom sheqvarebulis datovebats argindat, magram gangzaureobats gindat, vinaidan es tkven gjirdebat. Ho, ai iset situația și harta, ai vergagi getebiet, rahat ai iseti, gata cuetile ban. Meore, misi picrebit kvens mi mart, abav nahot, misi picrebit kvens mi mart. Misi picrebi aris aseti, ce muka cu rahat sa, urtirt in abdugova și modi hart kven, titkos hasietebit verec obit. Magram is mainz tavisas ak etepsrum rahat snairat, odis zilopsrum tavisi gaidanos kventan aris tuarase. Rom tavisi situada tavisi rahat sa isga principebi gaidanos. Mesame. Știți, ai, ești, mesame, randinat sandu pirovneba, randinat sandu pirovneba, știți, sandu pirovneba, n-am duilat aris, araris sudi pirovneba, măgar n-a hot nu avșcar de bitcher, n-a hot rogur ganuit ardebat kveni urtirtoba. O, ehla ugoi n-a hit ramovida, kveni urtirtoba, da amovarda demoni, abov n-a hot ehla, rastan ar da gavșirebuli, ești demoni, rahteba. Risit kmaunda ai am karts. Tkvens urtiertobashi, ratom gamochnda es demonis arkani. Abav nakhot. Ratom gamochnda. Ho, ragatsa gishlit khels chemokargo. Ragatsa gishlit, ar vitsi avanqopoba gishlit khels, ragats avanqopoba chans itsit. Aba modit vnakhot in mamakats. Chapikrebuli mamakatsis mkhridan khom araris avanqopoba. Aba romlis mkhridan chans es avanqopoba da vnakhot. Ragatsa ar aris kargi situatsia, ara jansaki situatsia, chans shemokargu, ragats avanqopobas aqs adgili. An tkveni mkhridan, an misi mkhridan, o shemtkhovashi ragats an avanqopoba, an tviton situatsia, ragats ai iseti zalien damdzimebuli ragats situatsia, konflikturi. Es meotkhe da mekhute vnakhot ekhla, randomnat arsobobs am urtiertobis დაოჯახების პერსპექტივა ამ ურთიერთობაში. Ამ ურთიერთობაში, ნუ ეს სასიამოვნო კარტია, სასურველი კარტია, მაგრამ ნახეთ რა ხდება, ეს რაღაც წარსულთან გაკავშირებთ. წარსულის კარტია, რაღაც სასიამოვნო, სასურველი მოგონებები, ვისთანაბა. Ara, es vigatsa kalia chartuli am urtiertobashi, vigatsa kalia am urtiertobashi, titkos tsarsulidan modis ai es kali da savaraudot ai es kali amghrobs am urtiertobas, chemi varaudit. Da meekse vnakhot, aba meekse taros karti ras girchevt. Taros karti girchevt chemo kargo. Taros karti girchevt, rom tkvens gulis khmas, tkvens kvetsnobiers daugdot quri. Aba vnakhot, ras girchevt. Kho, ragatsa siptkhilisken mogitsodebt, taro, ai kidev siptkhilisken
Ragața ხდება ჩემო კარგო და ძალიან ფრთხილად და ფრთხილად იყავით. Არ ვიცი, ავადმყოფობა თუ რაღაცა სიტუაციის გაფუჭება, რაღაცა სიტუაცია მძიმდება, კონფლიქტური თუ ავადმყოფობა შემოდის, იცით რაღაცა. Და აი, არ ვიცი, მხოლოდ იმას გისურვებთ, რომ იყოთ ჯანმრთელა და კარგად მშვიდობა ქონოდეთ. Ეს იყო მეორე ვარიანტი ჩემო კარგებო, გოგოებო, ესე იგი ტაროს კარტს ვშლი სამ ვარიანტად. Ეს არის მეორე ვარიანტი. Დაგვრჩა ერთი ვარიანტი. Და ვსაუბრებთ ასეთ თემაზე. Რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? Da, endot tu are endot, randenat sandu pirovneba, ra misi pikrebit kvens mimat rats aricit. Pirveli, tkveni ehandeli urtiertoba, misi pikrebit kvens mimat, mesame randenat sandu pirovneba, endot tu are endot, meotre, rogor ganvitardeba tkveni urtiertoba, და მეხუთე დაოჯახების პერსპექტივა რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში და ბოლოს ტაროს რჩევა. Პირველი, თქვენი ურთიერთობა, ეს არის მესამე ვარიანტი. Თქვენი ურთიერთობა, თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ ძალიან გამაყოფილი, რო თქვენ გაბრუებული ამ სიყვარულის გრძნობებით და ემოციებით. Da bedinirat gznobt tas tkveni partnerit meore. Meore misi pikrebit kvens mimart rats aricit. Misi pikrebit kvens mimart aris khalk chemo kargo galbatono ai arafi ai tlianat savsia gznobebit tkvens mimart akharicis gulia moigos sulia moigos da gachukot. Ai mzat aris. Mesame ramdinat sando ari es pirovneba. Randinat sandua espironeba. Espironeba e citra are italianat sandua ce mucar cora. Mengonit cu un anerviu le tampironeba. Zimitom rom chans misi picrebi, misi sevda, turogor moicces. Mutita pacve, v nahot tkveni zegavlina ampironeba se rogoria. V nahot tkveni zegavlina ampironeba se rogoria. Tkveni zegavlina ampironeba se. Ai tkven ძალიან პოზიტიურად მოქმედებთ, მაგრამ მოდით მაშინ აბა ვნახოთ რა ხელი შემშლელი ფაქტორია, რა ნერვიულობს ამ ადამიანს, რა ხელი შემშლელი ფაქტორია. Იცით რა არის, არაფერი ხელი შემშლელი ფაქტორი, პირიქით ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი, მაგრამ აბა რაღაცა სევდა ჩანს, ამ პიროვნების ფიქრები ჩანს, რაღაც სევდა. Rașia sa kme amadamienis, ragața aris, ragața sevda chans ampirovnebis, ehlari ragața situația, ragața situația, aparogur ahtsav sam situația stas. Ho, ai, ragața situația, ragața arakus kargi situația, amgerat. Da, ai am situații, dar e cam orice boli gamodis, ai șenivrat, cargat gamodis, ragața pulis, pina septanda ca și revit masa ox problema. Modita vom na hot echla meotre, rogor ganvitar de bat fenșuris urtier topa. Tkvenșuris urtier topa, ganvitar de bat zalian, cargat patiusania damiania, ketil sindiseria damiania. Da, თქვენ მისგან მიიღებთ რაღაც კარგ ინფორმაციას, რაც გაგიხარდებათ, გაგიხარდებათ თქვენ. Ნახოთ ახლა მეხუთე, რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა, რამდენად არსებობს დაოჯახების პერსპექტივა, შემოგევლენ, ნახეთ რა მაგარია. ნახეთ, რა კარტია მოვიდა, დაოჯახების პერსპექტივა, ნახეთ. როგორია? Mecuse, taro, razgirchevt, razgirchevt, taro, razgirchevt, taro, ce mă cargota, girchevt, taro, rom, iot, trilat, mai intrat, si utrilisken, mogit, scotept.
Ragața informația să-ți gaigep ce mă cargo, ar ari si siti seriosul informația, ragaț ara sa survel informația i kneba, da modi da bam vala persrugur kada lahat. Ragața conflicturi situația chance, ma gram tviton pirovneba ari salian cargida, megir ceuditrom, arda cargot es pirovneba. Ho, ai eseti cu es sami varianti ce mă cargebo. Da, ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან, რამდენად სანდო პიროვნება, ენდოთ თუ არ ენდოთ და კიდევ რამდენად არსებობს ამ ურთიერთობის დაოჯახების პერსპექტივა. Და კომენტარეთ ვიდეო, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, კეთილდღეობა და აი ესეთი ურთიერთგაგება. Da, minda akve შეგახსენოთ რომ გარდა ესეთი საჯარო გაშლებისა თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ ჩემი მომსახურებით პერსონალურად ონლაინ გაშლა WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ დასვათ შეკითხვებს ტარო გიპასუხებთ მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი და ინფორმაციის მომწოდებელი ასე ვთქვათ გისურვებთ შემოკარგებო წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრაზე.